ეკოფუდი, TBC ბანკი, იმედი ელი, მაგთი და ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტი გაუსანდოობისთვის დააჯილდოვეს. ეროვნული საკრედიტო ინფორმაციის ბიურომ სასტუმრო რედისონში წლის შემაჯამებელი კონფერენცია და დაჯილდოების ცერემონია მოაწყო. ეკოფუდმა ჯილდო ხარისხიანი რძის პროდუქციისთვის, TBC მაგთიმ და იმედი ელმა ხარისხიანი მომსახურებისთვის, ქართულ-ამერიკულმა უნივერსიტეტმა გაუმ კი მაღალი მოთხოვნის გამო მიიღო. საკრედიტო ინფორმაციის ბიურომ მენეჯმენტის კვლევებში კონკურსიც ჩაატარა და საკუთარი რჩეული გამოავლინა. გამარჯვებული კახა კირთაძე ბიუროში სტაჟირებას გაივლის და შესაბამის ანაზღაურებასაც მიიღებს. დაჯილდოების ცერემონიაზე საუკეთესო გაყიდვების სტრატეგიაში ხალხის რჩეულიც დასახელდა. ამ ნომინაციაში ნინო ჩაჩალაშვილმა გაიმარჯვა. მსოფლიოში დარეგისტრირებული კომპარტნიორები და მომწოდებლების პარტნიორული ურთიერთობის. ქართულ-ამერიკულმა უნივერსიტეტმა გაუმ და საგანმანათლებლო ცენტრმა ცოდნა. გილოცავთ.